ყველაზე მძიმე ჯვარი პრინციპში თუ უწმინდე ისა თუ პატრიარქი მეუფეშიო გახდა მე ვთვლი რომ უწმინდესზეც ძალიან ბევრად მძიმე ჯვარი ექნება მეუფეშიოს რა ექნება იმიტომ რომ ისეთ დროში შევდივართ და ისეთ ეპოქაში ვართ რა ეგ ერთი და მეორე ასეთი პატრიარქის შემდეგ სულ ყოველთვის შეგადარებენ მას და რასაკვირველია ვერასდროს ნუ ვერ შეუცვლი ეგ მინდოდა მე თქვა რა ჩემთვის როგორი ისაა იცი ამას თვითონ აი წარმოიდგინეთ ილია წინასწარმეტყველი რომ ცეცხლოვანი იმით ხო აიტაცებს უფალი ზემოთ რა ეტლით და აი მოსასხამს რომ ელისეს უტოვებს რა აი ზუსტად აი ანალოგიური განცდა მაქვს უწმინდეს და მეუფეშიოს ესე ვთქვათ ურთიერთობას შორის რა ხა სასულიერო პირებს საერო პირებისნაირი განცდა არა გაქვთ თქვენ გაქვთ მაინც ესე ვთქვათ მაინც ის რომ სინოდი რა თქმა უნდა და ყველაფერი ძალიან დასაფასებელია კანონიკურად უნდა მიყვეს იურიდიულად პროცესები როგორც არის ისე უნდა არა ჩვენ ხო საერო პირებს ეგ არა გვაქვს და ჩვენ გვაქვს ელემენტარულად ის რომ აი უახლოესმა ადამიანმა, შენთვის უსაყვარლესმა ადამიანმა, რომ რამე დაგიბაროს და იმას რო ვერ ასრულებდე. აი ესეთი განცდა გვაქვს ჩვენ. თქვენ მაინც ისეთი გაქვთ, რომ ის არის, რა ქვია, სინოდი, რა თქმა უნდა, მეუფეები, ასე შემდეგ, მაგრამ აი საერო პირის მდგომარეობიდან გელაპარაკებით რა, მე ხა ემოციურად ამბობ. ემოციურად ვიძახი, რა თქმა უნდა, და ემოციაშია ჭეშმარიტება უფრო რა, ვიდრე ციუგონებაში, ეს ხო ფაქტია რა. ემოციაში და გრძნობებში უფრო მეტია, ესე ვთქვათ, ჭეშმარიტება ვიდრე ხო, მაგრამ ეს ემოციას უნახავდეს გონიერება. ხო ხდები? ემოციურად რო გადაწყვიტონ რაღაცა და გააკეთონ ადამიანებმა, არაფერი არ გამოვა. იმიტომ რომ ემოცია მაშინ არის კარგი, როცა სწორი აზროვნება უდევს თავს. აი ძირში. აი გული გონიერი, აი ესეთი ცნებაა ასკეტიკაში, ჩვენთან ქრისტიანობაში და გული გონიერი, როცა ემოციური ნაწილიც არის. ფიალი ღვთისადმი და ამავე დროს არაბრმა რწმენა არამედ გონებითი რწმენა როცა შენ გაიაზრებ ყველაფერს გაატარებ და ემოციურად გექნება ანთებული აი ეს შეკითხოს დაგისვევ თქვენ იცით გუშინდელი ქადაგება კი არა მეუფე სტეფანეს ქადაგება კი მეუფე სტეფანე პირდაპირ არც არანაირი კითხვა არავის რო არ გასჩენოდა გამოვიდა და თქვა რომ მე უჭერ მხარს პატრიარქის რჩეულს დაამთავრა რა ეს არ შესულა იმ წიაღსვლებში რომ იქნა რაღაცა და რაღაცა ანუ სუფთა ჩვენ მე რაც გამიხარდა ესეთი გადაწყვეტილება მიიღო და ხალხის უმრავლესობას ხო რა თქმა უნდა დიდ უმრავლესობას ამ ქვეყანაში რა ხო შეიძლება რომ ეგეთი გადაწყვეტილებები მიიღოს ყველამ რა ხო და იქნება რომ დააცადო ხა ეგეც არის ხო ეგეც არის ჯერ არც შეიძლება ამაზე ლაპარაკი 40 დღის შემდეგ უნდა მოხდეს რაღაცა ხო უნდა დავიტიროთ ეს ადამიანი ბოლომდე რაც ტრადიცია გვაქვს ხო ამაზე ლაპარაკიც ხა ჭის მათაც უჭირთ ყველას ლაპარაკი ამაზე ნო ცირა ჩვენ არ უნდა დავინახოთ ადმინისტრაციაში საპატრიარქოსი ან იგივე სინოდში რომ რაღაცა ქვის ლოდები არიან ისინი ჩვეულებრივი ადამიანები რომელიც თავისი ემოცია ჰქონდათ პატრიარქთან თავისი სიყვარული ჰქონდათ და არავისზე ნაკლები არ ჰქონდათ ხვებსაც ხო ხდები რაღაცა რო უყურებ გონია რომ ჩინოვნიკია და ეხლა იმან რაღაცა წიაღსულებით უნდა რომ რაღაცა ცუდი შეიტანოს და ესე არ არის რა უყვართ იმასაც ის ადამიანი ცემენ პატევს ამ მის ბრძანებას და გადაწყვეტე რა თვითონაც და მეუფე სტეფანემ გამოხატა თავის დამოკიდებული შეიძლება სხვებმაც გამოხატა შეიძლება სინოდზე გამოიხატოს რა ვიცი დაველოდოთ რატო გავასწროთ